საქმიანად ვაგრძელებს დღეს BMG-ზე და ნარატივისთვის ემზადებით. ცხადია პარასკევია 8 სექტემბერი და სტუმრების ამბისთხრობამდე გადაცემის ანონსი ვნახოთ. Sakmiani Kurisa da BMG Sahali sa televizio sezonis paraskev dges kalebis narativit vagrzelebt da BMG-s gamorchaul teleproektshi 8 septembers 11:00-ze da 30-ze Velit Zurab Babutsidzes, Eka Gigaurs, Maya Korshias da Salome Mgeladzes. Tbilisis satransporto kompania Evropis rekonstruktsiisa da gamvitarebis bankis khali mzgolebis moklevadian mosamzadebeli kursis farglebshi gadamzada 25 khali avtobusis mzgolis specialobaze da kidev ertkhel damtkitsda rom shesadzleblobebi nebismier sferoshi tanebaria. Rogor mimdinareobda stavlebis protsesi da iko tu ara khalebistvis tsirtule dauflebodnen avtobusis mzgolis specialobas. Rodis igegmeba kursis shemdgomi etapebi amda khalebis usasgro shesadzleblobebze Kalebis narativis pirdapir etershi, Sakartvelos saavtomobilo sportis federatsiis gamgeobis tsevri Zurab Babutsidze, avtobusis mzgolis specialobis mosamzadebeli kursis kursdamtavrebulebi, Eka Gigauri da Maya Korshia isaubreben. Rescumă tabdat vis sam ministru stânga a forma memorandumii romlis parglepși septembris bolodan, sam hadrom o sam sahure ebis de tabdat vis peroși mum sahure adamian ebis șfilepsa da ojahis cevreps și este avlian programirebas. Am proiectit sam hadrom sam ukalokotanem șomlobis mnișnalovani precedenti șeikneba. Agritve socialuri pasuhis geblobis parglepși ocupirebul teritoriebtan dobis ahtgenis mimartulebit, galșim tschovrebi ahalgazrdebi web programirebași gada amzades. Birescuulși amitar sruldeba sul male, mati filialebi Kutaisa da Batumshi ixneba. Siahlebze sasaubrot uprobtslat kalebis narativshi stumret, Rescuulis aghmasrulebeli directori Salome Mgeladze ixneba. Siahlebit kali mezarmeebis shesakheb da mati sakmiani istoriebit qovel samushao dges, zusta 11:00-ze da 30-ze BMG-s pirdapir etershi delegatsema romelits ar unda gamoghchet. Kalebis narrativi Guansa Lagidzestan ertad. Arăcheulebrivi ganțqobit viçqebs narrativ shesadzleblobebi nebismier sferoshi tanabaria, gamoțoebi gadalakhvadi da stereotipebi mskhrevadi tskhadia. Tbilisi satransporto kompania Evropis rekonstruktsiisa da ganvitarebis bankis EBA-tis mkhardajerit avtobusis khali mzgholis moklevadiani mosamzadebeli kursis farglebshi gadamzadda 25 khali avtobusis mzgholis specialobaze. Shedegze da proektis sargebelze ertat saubrobt tskhadia sakartvelos avtomobilo sportis federatsiis gamgeobis tsevri Zurab Babutsidze, romelsats aramkholtis regalia aqs da chven avtsdirot chavshlit Anarchensat, profesionalii mzgholebi, Eka Gigauri da Maya Korshia, narativit mogisalamit, urmărim imadloba, mogisalamistvis, narativshi gaertianebistvis da rats vtavoria zalian sasargeblo da mnishnolovani sakmistvis batno Zurab da mnishnolovani nabichistvis, tamami nabichistvis, tamat sheidleba itkvas, es aris magaliti uamravi stereotipuli shekhedulebis mskhurevis da makharebs profesionalizmis stor da mimartulebit. Batno Zurab, pirlo rikshi tken mogmartavt saintereso proektis raoba, mnishnoloba, ratom gadaqda stort am mimartulebis aktivizatsia, imtom rom zalian saintereso Euri aseti sakme khteba kholme. Khshir shemtkhovashi aris survili profesiis mimart, tumtsa aris mtsdari shekhedulebebi, stort am shekhedulebebis gamo. Zalian bevr talants vkargavt kholme da amis shedeg shemdeg vimkit. Zainteresoa ra aris pre momzadeba, stort am aracheulebrivi proektisa, romelis samakhovit. Mogesalmebit tkens maqurebels. Minda gitkhat ro proekti saertot chamoqalibda ikidan 2019-chi kona pirveli proekti. Dih. 25 kalbatoni iqo mashinats da ras moqo es IBRD-s mesoureb chamovidnen sakartveloshi mividnen avtobusebis garashi da atvalieres nu es mogexenebat rom mati tanadafinansebit xdeba avtobusebis shezena da shesebamisat monitoring gadaavles ratkma unda gadaavles to ila uyo khali mzgolebio sadariano igitkhes da gakurvebuli sakhit kho egetio erti iqo sadats khali marto travois roindeli travois sadats khali magari khalia vashkats khali Ramdeni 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 Casele de mizezi de bizgani, da Nu,
Radganas, pirul lui Ședegi Nahes, Meoreze, Pirda Pir, ușorul lui Moitrozi, ce-mi tam contactează, pentru pirul lui Cemicea Tarebun Zahdat, pirul lui... Organizează-ți analogiul, adresați, o zda hutidean, o zda sami. Marțumotrova, ucirea, o scăzi, zalian, ucit, mama, ca țep, marțumotrovi, zalian. Sadat scalabi, zalian, carte, tu actul, tu și de ghienet. Kibaton, da, o gondat, nu e la gogoi, titoni, truian, didici cu viza, didici cu ale viza, didici cu arul și de ghia. Imitul este martiu, atarhdeba, Damian Romeli, da, disubuki, mancanit, automaticit. Da, uțvat mecanicii, tormet metriani, autobuse, tuna ceabaro. Ai, am zis, mi-a dat curat, trebuie să gama huleba, sorry. Trebuie să dau tuli procesie. Tundat mă sam za debeli procesie. Tundat, zalin s-a interesat, interesia în proiectul SMIMAR, trebuie să dau didia mă martuianoba, sorry, tam sir tuleps, șeșine buli mi martulebe, bici zalin s-a interesat, și șis gada la hus mi martulebe, bici zalin s-a interesat, autrebat gogo. Ai, baton, ghetu, țina proiectze, orieta scrameci. Ortve nahevari vagroevdit, kalbatonebs rom, rogorme mogvezida, zalian sa intereso, zalian sa... Arc tu ise didi dro ortve nahevar? Musam zade, mosagroevlat, ertkuiraj 68 akali mogrovda am proiect. Ehla. Da mogvizia castingi chatareba ro gamogvekhshira, ase vtkat agvirchia. Ra principit gamokhshira. Praktikuli gamostileba. Martuis moțonul bazox, automatica conda, zox, mecanica conda, camustile bazox, hore biseuli, zogi, oțicelizat, da, dioda, manca, indeci, automatic, te lai, cu frum martiu, ia mat tam ușova, da? Ai este tema, tam, scoada sua nuanța. Martuis moțonul bazox, gare și tu mă odiot, ne-mi surprinde. Ara, ver, ver, imitorul, tu B categorie, smart moțonul bazox, ara, de categorie. Cerbe categoriile unde au luat schiat, deoarece am de ai am castingit, am uștit. Are ce ulei primi castingi, are ce ulei primi ganscova, ce ulei de zalian s-a interesat motivația. Dar atunci mă unda vizuali. Radcmaund, e sau ce le pare? Emiliani, da, de bici. Autobusul a dihardat, gahime volim zoli, calbat, on e locul de bas, surogabraza volim samo, huide, zahljan. E greve, gețuleva, hasie. Autobusul pe dacă guri gândele băgăpți, gămoștile bă, nu s-a dus cum îmi mărturile bicișoare, tu mici gândeți cuțet, stărat ai es năpici câte gând cât. Rătău mari să zeti nișnulavani, stărat zeti tip își sacmeșii șesla, gămoștile bismire bă, tu unda să am proiectii gămoștile bismire bă da, trez tuhțe bici tcoen rom, stori năpici gândeți gîți, dar iem că mă copile bicișegrit năpici tu mă credit gândeți mășii tcoent. N-am dilat, mama a fost mțolida, e că dacă am dinare, sunt când a fost obidan, mi-i bazuel opa mamis, s-a numit proiect și m-a uhtăbut, mi-i când a cedat e categoria, da, de categorie, si mi-a dat vii auro, ai să cadă m-am zadeb, da, ești proiect. Ce are? Cruza, uite, da, iar ești traileri. Am proiect și m-a uhtăbut, când ai medire și ai zilepotat. Așa că am avut nilic avui proiect idan, imit ora. Răgat am condat bolom de imit, am ola persimonat ele obis mirebis. Tunca ise cam chiar dar tot am mi dat prost, dar ola is ca sau prepa ise tapi cavi are ra etape pic ca sau lelic. O zarmat ebit, ai si am escut no ba n-am duilat. Imtenat argat cu am zate benta, imtenat asuhis geblobi te kide bian am sac mestro. Is psireudeni șiși, rad pkonda, da, albat bunebriviu, apoi pkondes, kreba. Da, kreba. E, n-am dilat, kreba, da, irebim pasohis geblobas, da, im siamoneba, supo, rasat cuia, saci smartua, is pasohis geblobaru, șenim ksaure, biat arau saptot, kacero, isero, arau, iro, arau. Arga, abrazu, arga, mă iubesc, mobile, bine. Da, izrunu, așa că mat hasiete, dar martla gauiare, tis psihologiuri, castingit, sadat saceroa, cueni, ganz obașevitano, tic sadat ceudivart, da, zalian didi madluba am proiect samistuis,
Baton Zurabs, uhmesi madloba. Namdulat, ჩვენ ყველა ერთად ვხვდით მადლობას Baton Zurabs და რა თქმა უნდა ორგანიზატორებს და თქვენ გიხდით ძალიან დიდი მადლობას ჩართულობისთვის და ასეთი არაჩვეულებრივი შედეგისთვის. Ცხადია. ეკა, საინტერესოა აი უნარებზე გამახვილეთ ყურადღება და ფსიქოლოგიური ტესტიც აუცილებლად უნდა გაგილოთ. Ცხადია. Ეს პირველი ერთ-ერთი მთავარი პუნქტია. Რა მთავარი უნარები უნდა ჰქონდეს ავტობუსის კარგ მძღოლს? Ფრთხილი უნდა იყოს პირველი. Აუცილებლად უნდა უყარდეს თავისი საქმე. Უნდა ცდილობდეს, რომ პოზიტივით მიუდგეს ნებისმიერ აგრესიას მგზავრებისგან. Ჰარმონია შეინარჩუნოს, სიმშვიდე შეინარჩუნოს. Რა თქმა უნდა, ხო. Და არ დაკარგოს პროფესიონალიზმი ფრაზის ფონზე. Ნამდვილად. Და უყარდეს. Ნამდვილად უნდა უყარდეს საჭე. Ცხადია. ეკა, აბსოლუტურად გეთანხმებით. Მე დიდი სურვილი მაქვს, რომ თქვენს ავტობუსში მოხვდე, ასეთ არაჩვეულებრივ გარემოში. Დიდი მადლობა, რომ ეს საურა ჩვენთან მოგვიტანეთ. Სწორედ სტუდიაშიც უზნობთ ამას და უსაფრთხოების შეგრძნებას ნამდვილად დაგვაუფლა. Მაია, რა არის თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი? Стоматоლოგიური განხრითა ვარ. Პირველადი პროფესიული არჩევანი стоматоლოგია, სამედიცინო მიმართულება. Ახაც ძალიან რთულ პროფესიაში შეხვედით პრინციპში. Ოღონდ ორთოპედ, стоматоლოგი. Კიდე უფრო რთულია, ხო ასე? Თქვენ გიყვართ, რა თქმა უნდა, სირთულეების დაძლევა. Მე ვატყობ ამას. Ძალიან მნიშვნელოვანია სტერეოტიპების მსხვრევა. Მაია, რაც ეკას კითხე, აუცილებლად უნდა დაგისვათ სწორედ იგივე შეკითხვა. რატომ არის ბენეფიტების მომტანი დღევანდელი ნაბიჯი? რა შეგრძნებას გმატებთ? რა გამარჯვების შეგრძნებას გმატებთ, რომ დაარღვიათ, დაამსხვრიათ ერთგვარი სტერეოტიპი, რომელიც ჯერ სამწუხაროდ კიდევ არსებობს საქართველოში და არა მხოლოდ სტერეოტიპებით სავსეა სხვა სხვა ქვეყანა, თუმცა თქვენ ამ მნიშვნელოვანი პროექტით, ამ ხელშეწყობით, რომლისთვისაც კიდევ ერთხელ ვიხდით მადლობას, დაამტკიცეთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ნებისმიერ პროფესიაში შეგვიძლია მივახციოთ წარმატებას, ვიყოთ ძლიერები, ცხადია, პროფესიონალიზმი ყველგან გვჭირდება, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ასეთ საპასუხისმგებლო საქმეში. ქალის როლი როგორ ძლიერდება? ჩემი თვალთახედვით ვფიქრობ, რომ ქალი უფრო ძლიერია ვიდრე მამაკაცი. ქალისთვის და უძლეველი არაფერი არ არის, ამიტომ ავტობუსი ასე ვისაუბროთ. მე ვეთანხმები. Მე სრულად ვეთანხმები. ავტობუსი არ არის რთული სამართავი, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არ არის ის სირთულე, რომელსაც ქალი ვერ გადალახავს. ვფიქრობ, საერთოდ ზოგადად ქალი ყველაფერს გადალახავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არის ეს ის პროფესია, რომელიც სირთულესთან შეჭიდებაშია. Და ახლა მგზავრებთან დაკავშირებით მინდა ის ვთქვა, რომ ჩვენ ქალები მოვწონვართ როგორც მგზავრები, ის მძღოლები და ამავდროულად ძალიან თბილად არიან ჩვენს მიმართ განწყობილი, რაც არ უნდა აგრესია ქონდეთ, რომ ამოდიან. ხარას მოგვაწვდიან და ხარას მოგვაწვდიან, სიმართლე გითხრათ, გვიმას პინძლდებიან. მე პირადად მყავს ჩემი მგზავრები უკვე, მიუხედავად ამისა, თითქმის ერთი თვეა ვმუშაობ, დიდი ხანი არ არის. მყავს ერთი და იგივე მგზავრო, რომელსაც მოსწონს უბრალოდ ჩემთან მგზავრობა და უბრალოდ ის ეს არ არის გასაკვირი. Მე ძალიან მომეწონება თქვენთან კომუნიკაცია, არ მხოლოდ მგზავრობა და მეგობრობა, რაც თავარია, ამაზე აქვე უნდა შევთანხმდეთ. საინტერესოა აი ბენეფიტებზე ვსაუბროთ, ანუ სარგებელზე, დადებით განწყობაზე, თუმცა ბევრი სირთულეც ხდება ნებისმიერ საქმეში, განსაკუთრებით წარმატების გზაზე. აქ რა სირთულეს აწყდებით? Თუ არ გქონიათ ჯერ ამ ერთის განმავლობაში? არ არის სირთულე, არა, პირიქით. Ძალიან კარგად, კომფორტულად გრძნობ თავს და მომწონს ეგ საქმე, რასაც ვაკეთებ. Ბატონო ზურაბ, ამჟამად რამდენი ქალბატონი მუშაობს ავტომობილი ავტობუსში? Მოდით მე ასე გეტყვით. მე სატრანსპორტო კომპანიას თბილისის გადავეცი 46 მძღოლი ორი პროექტიდან. ზოგი მუშაობს, ზოგმა დაანება თავი ვერ გაკაჭა, ასე ვთქვათ, ფიზიკურად ვერ იმ ზოგი განსაკუთრებული ფიზიკური მომზადება სჭირდება. რამოდენიმე ადამიანი ევროპაში წავიდა და სხვათა შორის ისე ტყუილ არა სერიოზულ ტრაილერებზე ზიან გოგოები იქ. ამერიკაში ტაქსი ზღოლი ყავს. ძალიან მაგარი. ამის ბევრი მაგალითი გვაქვს, მარტო ფილმებიდან ვიცით ხო, რამდენიც გვინდა, რამდენი გმირია. ეს ფილმები მე ცხოვრებაში მაქვს. ცხოვრებაში და ჩვენ გვყავთ ახალი. მე ვარ პროდიუსერი და მე ვიღებ ამ ფილმს და მე ვცდილობ, რომ ყველანაირი იყვნენ ესენი ისეთი ქალბატონები, ჩვენ არ გვისავლია მარტო მანქანის მართვა. ჩვენ მეგობრები ვართ, დღესაც კი უერთმანეთოთ არაფერი არ ხდება. ნუ რადგანაც მე ჩემი ავტოსკოლა გამაჩნია, აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, მაგრამ ეს გოგოები არიან განსაკუთრებული, იმიტომ რომ ეს არის აი შენი შვილს რო შექმნი, ისე რომ ფერებით ნაზად რო გამოიყვან და რო იცი და მე ამაყი ვარ. თბილისში რო და კი ბატონო, თუ ყველა მიცის რომ ეს გოგოები ჩემი გოგოები არიან, ჩემმა მეუღლემ დაგვარქვა ჯერ კიდე წინა პროექტზე, თუ გახსოვთ ფილმი რო იყო ანგელოზები.
Charlie Sangelo. Sahel pasul mi-a tulbat. Sahel pasul și iară. Sahel pasul i-a s-a interesat, rațari, ezari, municipaluri, s-a msahuri. Romenii, rațari, unde am ochit, tu, mușaop, covet, ai gacere bule, birou, covet, pandemie, izros. Ce mi-a gogoie, bisahiro, izden, helpas, i-a gevden srulat. Ce ule privat, anu, municipaluri, arabi sarga ughie, se te helpas, kerzo s-a msahure, ce ho. A certe nuanțe, izari, subralot, rom. Როგორც იყო ნათქვამი ალბათ ასე ხორციელდება მე ვერ ჩავიხედები სამზარეულოში სატრანსპორტო კომპანიის რომ 7 საათი უნდა ემუშავათ 8 საათს მაგრამ ანუ 1 საათი ჩუქნიდნენ ვისაც ცირესლოვანი ბავშვი ხავდა ხო სერტანგენები შეგულება აქვს ხელ ფასიანი ეს ავი გონი გენერლებს აქვს მარტო თემ სოფლიოში მეტი არავის ჩვენთვის გენერლები არიან დაზღვევა ჩვენს გენერლებიც არიან და უფრო მაგრამ ჩემი აგენტებიც დამცინიან აგენტები ხავს გაშვებული ქალაქში. Რა სარგებელით არის ეს აგენტური სამსახური? Რა სარგებელით არის და მიმართავ იმ სწორი მიმართულების პოლიტიკურ პარტიას პირველ ჩავსვა სიაში, პარლამენტში უნდა მოვიდე და ჩემი აგენტური ძალი ხავს გაშვებული. Საკმაოდ დიდი სამოჩენება იყო მათ კიდევ ქმნიან. დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ ქსელებს. Მათ უკან რამდენია მე? ამას ესე მინდეს რომ ყურადღება გავამართოთ ძალიან რა თქმა უნდა ხუმრობით, ჩვენ გვიყვარს ნარატივში ხუმრობა და ძალიან გვიყვარს ცხადია ის არაჩვეულებრივი გარემო, რომელსაც ამ არაჩვეულებრივი განწყობით ქმნით და რაც მთავარია პროფესიონალიზმზე დაღერნობით. Ცხადია, ეს არის შედეგი, ეს არის ის მაგალითი, რომელიც ყველამ უნდა გავითვალოთ, ხშირად საუბრობთ სტერიოტიპების მსხვერპლზე, თუმცა ნათელი მაგალითები არის ჩვენთვის განსაკუთრებით საყვარელი და განსაკუთრებით მოსაფერებელი, როგორც ბატონ ზურაბმა. ერთი საინტერესო რამე მინდა გითხრათ კიდე დავამატო. D-კატეგორიები, ანუ ავტობუსის მარშრუტები რო აიღეს. Თითქმის ნახევარზე მეტი წავიდა და C კატეგორიაც აიღო. Სანამ დაიწყებდნენ კასტინგს, სანამ დაიწყებოდა ტრენინგი უშუალოდ იმაში რა. სატრანსპორტო კომპანია. ეს ის მოტივაცია, რომელიც ანუ ეს არის, არ ვიცი, აი ალბათ გამომდინარე იქიდან რომ მიხვდნენ რომ არაფერი ამაში საშიში არ არის და გამზადებულები არიან ეხლა რომ E კატეგორია, ანუ მისაბმელიანის მარშრუტს აიღონ, იმიტომ რომ მთელი სირთულეების გათვალისწინებით 18 მეტრიანი ავტობუსები რო შემოდის, გადაბმული ავტობუსები, მას ირდება E კატეგორიის მარშრუტს. ძალიან დიდი და კი და ემზადებიან იმისთვის გოგოები რომ ძალიან დიდი ისინი წარმატებით ივლიან, მე ეჭვიარ მეფარება იმ 18 მეტრიან ავტობუსებს. ბატონო ზურაბ, როგორი გაქვთ მოლოდინი უკვე სამომავლო საინტერესო პროექტის ხანგრძლივობისა? იქნება თუ არა ეს? ეს ჩვენზე, ჩვენზე არ არის პირადად დამოკიდებული. მოლოდინი? მოლოდინი ალბათ წესით უნდა იყოს, იმიტომ რომ ამას ერქვა გენდერული თანასწორობის შესახებ პროექტი და ჯერ არ არის თანასწორობა, ჯერ 50 ქალია სულ რაღაც 3500 ზღოლში. მე მაგალითად გადავამზადებ. Ცუდათ არ გამიგონ, მაგრამ თვითონ ავტობუსის ზღოლებს ყოველ ყველამ ზღოლს ყოველ 6 თვეში გადამზადება ჭირდება. იმიტომ რა სიახლე ჩემოდის, აუცილებლად უნდა მივაწოდოთ ეს სიახლე ზღოლებს. ცხადია. არ არის ეს მარტივი პროფესია, სულ ვიძახი რომ ესენი არიან ჩვენ ვართ ზღოლები, პოტენციური მკვლელები. ექიმზე უფრო მეტი პასუხისგებლობა გვაქვს აღებული, იმიტომ რომ რა დროს მოძრება მანქანას რამე ტკინა, არავინ არ იცის. Იქ ოპერაციაზე არც ერთ ექიმს არ შეუშვებენ, თუ არ ჩატარდა კონსილიუმი, არ გადაწყვიტეს საერთო გადაწყვეტილება. Აქ არ აქ მარტო იღებ გადაწყვეტილებას და წამის მიასედებში უნდა გადაწყვეტო. ნამდვილად ასე. ასე რომ ძალიან საპასუხისგებლო პროფესია, რომელიც ძალიან ბევრ უნარს ითვალისწინებს, ამ უნარის მობილიზებას კი სჭირდება სწორი შეუპოვარი წარმატების გზა, რომელ გზაზეც ახლა ვდგავართ და ჩვენ მოვიკითხავთ აუცილებლად ამ ტენდენციებს. აი იყო საინტერესოა, სწორედ ახლა საუბრობთ იმ პასუხისმგებლობაზე, რომელიც თან სდევს მძღოლს. როდის გაგიჩნდათ თქვენ პირადად სიყვარული მანქანის ტარების მიმართ? დიდი ხანია. Დიდი ხანია მძღოლი ბრძანდებით. B კატეგორიის კი. Მაგრამ ეს ავტობუსზე როგორც კი გაჩნდა შანსი,
აუცილებლად მინდოდა და რომ ყოფილიყავი და მისაბმელიანისაც მათ შორის სამომავლო. აუცილებლად, აუცილებლად. ჩვენ ცხა 60-დაზე მივდივარ C კატეგორიის. ჩვენ აქედან გაგინებით, გაგიშვებთ რომ წარმატებით ვიზე იმოთ შენ. მადლობა. ეკა, თქვენთვის რა არის დღევანდელი პოზიცია? მე მინდა რომ უკვე სამომავლო მიმართულებებზეც ვისაუბროთ. რა მოლოდინი გაქვთ ამ პროფესიაში? რა არის ის სარგებელი, რომელსაც მომავალში მიიღებთ თქვენი გადმოსახედიდან? Უკვე სამომავლო წარმატებაში. Piradat chem sargebelze naklebat fikrop, magram sargebeli zogadat sazogadoebashi qvelaze mishnelovani tsegan rogorc aghneshnev fikrop ro ikneba is pozitivi romelits khalshi aqs nebismer adgila sadats shedis. Namdvilat ra kargat saobrobt, ra kargi mesije gzavnilebi aris qvelaze mishnelovani akhla romelits gvaertianebs tsxadia da zalyan didi magloba sorod amtkitse nabijebistvis gogoebs zalyan didi magloba batno zurabt. Chemi archeuli gogoebi aris. Mi amas miuqti zalyan karga. Როგორ სკრუპულოზურად არჩევდით და სამომავლო წარმატებასაც კარგად ხვდებით და ძალიან მახარებს რომ დავიწყეთ მეგობრობა და ვაგრძელებთ აუცილებლად კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა ამ სტერიოტიპების მსხვერპლისთვის და მტკიცე ნაბიჯებისთვის და მნიშვნელოვანი ხელშეწყობისთვის რაც არსებითად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის შეხედულებების განვითარებისთვის ეკონომიკური სიძლიერისთვის და ბენეფიტები ძალიან სარგებელი ძალიან დიდია თამამად შეიძლება ითქვას ბატონო ზურაბ თქვენ საგანმანათლებლო მიმართულებასთან აქტიური კავშირი გაქვთ სხვა პროფესიული არჩევანითაც ცხადია რეგალიური ჩამონათვალი როგორც უკვე აღნიშნეთ ვრცელი გაქვთ რატომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ამ ტიპის განათლება ქვეყანაში ძალიან ცუდი ისეთი მძიმე კითხვა დამისვიდე ჩვენ მანქანით ხომ მოძრაობთ ქალაქში მე არ მოძრაობ მანქანა მე არ ვარ მოძრაობ როგორ მოხდა ეს ხო ძალიან იშვიათია დამეთანხმები აი რომ იაროთ ქალაქში მანქანით მძღოლის სტატუსით მიხვდებით როგორ საჭიროა ეს პროფესია? კი. მე მაგალითად 80% მარტო მოწმობაში ჩამოვარდმედი საქართველოში. კაცი გადაწყვეტილებით, კი ბატონო. კი ბატონო, არ შეიძლება დაზეპირებულად ნასწავლი. შეიძლება რომ მედიცინა დაიზეპიროთ? არა, თქმა უნდა. ვერ დაიზეპიროთ მანქანის მართვასაც. ახლა შეშინებულები იმითი რომ თურმე 20 კითხვა ემატება თავპირის წრევა ავტოსკოლებში. 800-ზე მეტი ავტოსკოლა გვაქვს თბილისში, იცით? ძალიან ბევრი. სტუდგაჩი მიუხენში 5-6 ავტოსკოლაა, სულ ხო. ევროპა გვინდა. ეს ტაქსის ძღოლებივით გახდა ახლა, ვისაც გაუხარდა, ცოტა დაიზეპირა და ავტოსკოლა გახსნა. მეტი არაფერი. ეს ძალიან საჭირო თემაა, რომელსაც ახლა შევეხეთ და ამაზე ცალკე თემაა და ცალკე უნდა შევიკრიბოთ ამაზე. ძალიან ბევრია განსახილველი. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ ამ ემოციისთვის, რომელიც გვაძლიერებს და დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგყვება. მე ვიმედოვნებ, რომ მოხვდები ავტობუსში, რომელსაც ეს არაჩვეულებრივი მოხდება. სპეციალურად უნდა მოხვდეთ. სპეციალურად. სანაც გამერეთ ხელში. მე დეპატიჟე. მე ადგილზე დიდი მადლობა მაიკო. ადგილზე უნდა გადავამოწმო ყველაფერი. მართალია, ჩვენი მაყურებელის დარწმუნებულია შესაძლებლობისთვის რომ ეს განვიცადოთ ის მткиცენ ნაბიჯები და კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს ის მნიშვნელოვანი საქმე რომელიც ქვეყნისთვის ძალიან სასარგებლოა ზურაბ ბაბუთიძე საქართველოს ავტომობილო სპორტის ფედერაციის გამგეობის წევრი ერთ-ერთი რეგალიით ეკაგი გაური და მაია კორშია სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემებით რომელსაც ჩვენ არაერთგზის დაუბრუნდებით კიდევ პირობა დავიტოვე რომ ჩვენ მეგობრობას ვაგრძელებთ და წარმატებაზე ორიენტირდებით ცხადია პროფესიონალიზმი უპირველეს ყოვლისა და ის მნიშვნელოვანი სარგებელი რომელიც გვაერთიანებს სიყვარულზე პროფესიონალიზმზე, მეგობრობაზე, სიკეთეზე დაფუძნებით, რომელიც გადამდებია. ცირეს არეკლამ ბლოკის შემდეგ ბრუნდებით, მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. რესკულის სასარგებლო პროექტები და შედეგიანი განვითარება თავდაცვის სამინისტროსთან გაფორმებული მემორანდუმის შინაარს და გალში მცხოვრები ახალგაზრდების ვებ პროგრამირებაში გადამზადების დეტალებს სალომე გელაძე რესკულის აღმასრულებელი დირექტორი გვაცნობს. სალომე, უკვე ოჯახის წევრია ქალების ნარატივში ძალიან מחარებს რომ კლავ ერთიანდებით და უკვე სიახლეებით. სალომე, მეთერს გარეთ მითხრა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება რომ რასაც ვამბობთ სიახლეზე ორიენტირით უკვე შესრულებულად მოვდივართ ნარატივში და ძალიან מחარებს რომ ასეთ მცირე დროში ამდენი მიმართულების გა აქტიურობა უკვე შეძელით. სალომე, როგორ გცნობთ თავს ჩვენთან სტუდიაში დღეს? პირველ რიგში ძალიან მიხარია, რომ ჩემ ყველაზე საყვარელ გადაცემაში უკვე მეორედ ვარ. დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის და კი მართლაც ესე მოხდა, რომ
Gaza pulzat cu un tanovi cabirat tavanose, colaperi cabocete, tu Zalian male. Zalian strapat gacete sacme, mi-a vrut să mă vas ari acțadat, am mai ceit lebait cost, ta vrut să acme, da, ha, salome, mi-a obneboda, tu ramdenet, mart iuat nohtes, colaperi, tu ai bisgan me ulobași, droi scutrit, tumce, ramdenet sacmiene, drtula din Bogan uitareba, ramdenet beurici în agobis gadala homogicie, am zis, hadi, eu ca visa obreb, salome. Pirul rixi, rescul și si ahleb, zgau mahlot, hulot, reverom, misnațele, cu cadava, nu se princip și rato mari. Mișnolovani, piruali siahle, dar a benepite bismontanie. Anunși rațico, socialul mimartule baze, sau pretresculi, socialul pasohis pe blopis parglep și ori proiecti gavaketet, piruali aristavdat cu istam ministrostan, gaporme buli, memorandumi, romlis parglep și sam hedromo sam sahure episodjahis ceruț eurep, stavdat cu institut epșitasak me buli, adamiane bișuileps, stavdat cu resculi, italian și rabatian pasep și națil, stanațil, srulia după sot, gadam zadeps, elit adnahevari, programire bași, da, tkueniți, tina gata se mașit, tkuiro, tkuen, programire bista, tehnicuri, sagne biscardak, ide calian, beuragața, swastaulit, paușops, magalitat, business, istat, schebat, schobre bista, gegma, investore, ptanur, tirtoba, chajibitist, origamu, eneba, stress management, ai oela, is, moduli, guacuse, segirat, taih, mare, patrom, kahtnet, armate, buli, adamiene, bida, escola, ferici, aș fi buli, se tkuat, tavdat, suisa, ministros, memorandum, șitsta, fitzheb, septembrie, bolos, tukoe, gadam, ai chlap irolist umbroba i costor stereotipe bis mschrevaze, zalie mișnolovani sakme, tau de start un bulivar stor, taseti, ganz hobaga, taseti mimertule bis mimert, zalie sa interesua, isim tkice nabice bis, unare bis ca mușa, barom, velic, ca da guad gmevinibs. Efti șehe de turtu sakmeși, nabice, stumce, șem de kahmocin de barom, zalie sa de buli, ois nabice, de șede gien, dat kmonto, cu ermis twista, cueni sa magali to urtier to bebis twist. Ram tavar unare bze ikneba, gama hule buli ura treba, resculis mimertule ba mindek idevert hulgan vihilot, carga tahsen, tramde. Metuistin. Storia ta maze visa obret, ram tavar benefit ebzie sa obare, rescul și gaertie nebulia, halgaz de astuis, aram holta halgaz de astuis, msurulis tuis, romelic, tat comandă profesie și de geba ahlada, ahali unarebis, tuisebas stilops. Rari si tavari egidi resculis tuis, ai stilieri haze, is tavari herzi de aur. Ibeto, nu, is ra sam zirita de zilier mhares camo hopome, ovol tuis, da, me cerarom, es camo guarcev, salbat, huam scausit, centrebiscan, irueli, rogorț vaxene, არის კომბინირებული მოდული, იმიტომ რომ ვებ პროგრამირებასთან, UI UX დიზაინთან და თამაშების შექმნასთან ერთად ჯანსაღი ცხოვრების წესი და ინვესტორებთან კომუნიკაცია და ემოციური ინტელექტი არსად არის სწავლება, ესე იგი ესეთი მიქსი იშვიათად არის. Და ჩვენ მუდმივად ვაახლებთ ჩვენ პროგრამას, ეს არ არის რომ რაღაცა დავწერეთ ერთი წლის წინ და მიუყვებით, აი რაც კი საჭირო არის, რაც ბაზარი რასაც მოითხოვს და რაც 21 საუკუნეს მოაქვს, აი ვცდილობთ რომ ყველაფერი ჩაუშვათ ჩვენ ბავშვებთან, რომ წარმატებული ადამიანები გახდნენ, რომ თამამი ადამიანები იყვნენ, რომ გაბედული ადამიანები იყვნენ და ამიტომ აი ეს კომბინირებული მოდული არის პირველი ჩვენი ყველაზე ძლიერი მხარე. მეორე არის ის, რომ განათლების ფსიქოლოგები არიან ჩვენთან ჩართულები სასწავლო პროცესში. Როგორც აი როგორც წესი ხა სკოლაში ხო ყავთ ფსიქოლოგები, მაგრამ ფსიქოლოგები შედიან უფრო მეტად არა პრევენციულად, არამედ პრობლემა რომ მოხდება ერთვებიან და რესკულში, ანუ სრულიად საგაკვეთილო პროცესს წარმართავს განათლების ფსიქოლოგი, რაც ქმნის ინკლუზიურ გარემოს ბავშვებისთვის, რომ ყველა იყოს ჩართული. თან ჩვენი მოდულები ხა რასაც ვასწავლით, ვე პროგრამირება არ არის ისტორია და ხელოვნება, ხო? რაღაცა მოითხოვს სპეციალურ უნარებს, ცაც ასე შემდეგ და ამიტომ მნიშვნელოვანია კიდევ სპეციალისტების ჩართულობა, რომ აი ბავშვი მენტორის გარდა სრულად იყოს საგაკვეთილო პროცესში ჩართული. მეორე ეს არის და მესამე ჩვენი ძლიერი მხარე არის ის, რომ ჩვენი მენტორები არიან თავად ტექნოლოგიების შემქმნელები, ანუ თეორიტიკოსები კი არ არიან, რომლებმაც ასევე ისწავლეს და ეხა თეორიას გადასცემენ ბავშვებს, აი წინა ხაზზე მდგომი ადამიანები არიან, აი პირველი ქართული თამაშის შემქმნელია ჩვენი თამაშების მენტორი, პირველი ქართული ხმოვანი ასისტენტის ერთა და შემქმნელია ჩვენი მენტორი და ყველა არის მოწინავე ხაზზე მყოფი ადამიანი და ამ ყველაფერზე ზემოდან გვირგვინად გვაქვს საოცარი შესაძლებლობა ბავშვებისთვის, რომ წარმატებულ სტუდენტებს ვაწყებინებთ სტარტაპებს. Უკვე ამის პრეცედენტი დაიდო ზაფხულში, როცა დასრულდა რესკულში სწავლა, ყველაზე მაღალი შედეგების მქონე ბავშვებს ჩაუტარდათ ეგრეთ წოდებული ფიჩტექების ჩემპიონატი და გამარჯვებული ორი გუნდი დაიწყებს სტარტაპს ჩვენ გუნდთან. Რა სტარტაპზეა საუბარი, სალომე? Ძალიან საინტერესო ბიზნესი ide
bicondat, ert startup-ul romeli chaișuie baesaris, magaziași online consultanti, drois dazoguis miznit. Mevicavi, ahtova nebuli, ce urmează bau și marocac, etc. Pice bis prezentația, nu ai gamut stili, startup-ul rebi este versau probe. Magran zalian moin domnești, ce urmează sift set stavut metam, musam zade beli periodistul ăsta, ori gamar džobuli cu asta, e saric nebai ha urdreși, da sam treși, hangutilivi procesia, tot hmeticelis bau și obtaneri tot business-i scăteva, tumca reinventi, ce ni colga organizații, se tot cu atenteli business experte, mi chartule bi, knebi, androm, maternitate, da, it's on business. Erterti, aris online consultanti. Ibeto. Da, ide erti startup, e? Ide erti startup. Am văzut George Robitar va sahele. Oh, ai este, da, va sahele, da, mi-o re, ragat sau pormire, bis procesi, da, am asat, ce am de gme, cale bis dar atunci și un proces în rom vi knebit, am. Zalien, pevri, exclusiv, mă odihar, ca altul, este zalien maharebs. Gada, vede, ti se vrescul si ahlebze, romeri, cuca și mdgaria, dar romul zice, guzlia, cu tam va sau bare, ispiro bebi, romeri, cuca și strulebulia, romeri, daudet, ține stumbrobistros, galși proiect. Auzilebat regiunze unde gavam ahulat hulat reba, dar atom aris mnișnolovani stăret regiunebze, dar gansakutrebit aset tipis regiunebze. Nu, ceni okupirebuli teritoriu, bieha kuelastus ro gansakutrebuli tkivilia, da čem tus pira dadac, nu e sahali araperi araris, salian guindo daro rame gagwek etebina mimartulebit, rame gagwek etebina okupirebul teritoriu, tan dobis agadgenis mimartulebit, da ჩვენ როგორც reinventma da resculma, ჩვენი პატარა აგური დავდეთ ამ მიმართულებით და galshi მცხოვრები ახალგაზრდები პროგრამირებაში გადავამზადეთ, გაიარეს ესე ვთქვათ სამთვიანი ინტენსიური კურსი, კვირაში 6 საათი სწავლობდნენ და აგვისტოში უკვე დაასრულეს სწავლა. Და იმის გარდა რომ გადავამზადეთ, ეხლა ხდება მათი შედეგების გადაანალიზება და ჩვენ გვინდა რომ ყველაზე წარმატებული სტუდენტი დისტანციურად დავასაქმოთ ჩვენთან და ვფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი პრეცედენტი იქნება. ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას ამ მიმართულებით, კიდევ გვინდა რომ გავაგრძელოთ ეს პროექტი. Უბრალოდ შემდეგი პროექტი უკვე ალბათ სავარაუდოდ ვეძებთ დონორებს და დონორის დაფინანსებით იქნება. Ამჯერად ეს სრულად რესკულმა და რეინვენტმა დააფინანსა გალელი ახალგაზრდების გადამზადება. Samtuiani, magram, zalian intensiuri, cursi, hoșeros, ruli programa, gaiares. Și de ghiari, sisrom, mai ori sami studenti, u care i se toneze, iar uciun și guliaru, concretul proiect, și ceap tot. Tumca, cu engheță din ebateharo, cu saptoibis probleme, bia, ragat să rogort cu aram, din camere, psarțkir, tau, nenez, bau și bia, imitom, nu saptoibis, mi znebi, dan gamum dinare, ori sami studenti, gavida, ragat să ai și momenti, ci, bia, tu ai să tu lebze mine, da, Avac etebdit am proiect Romara Pirul Rikshi, Sartășorisul Republicului Institutis Build Georgia, este tip proiect Romlis Cevrit alumna Varuco Mecuarda, Igda Ibada este ideea, da, Igacinda, da, Romara Build Georgia, da, misi organizatore, am smart tot absvermova bauti, da, meure Adamiani, Mitalian, da, mehmara, am cola perși, aris, da, uite, satia, ca eroși, cioni, ahal gazdobist, armomat geneli, Romelis, tavadari, galidan, da, ies contacte, bi satitaut, buidziaman. Dar ce am să-ți arăt, doamna Arguac, ma tanta moclet Bill Georgia, stavite satia de resculi, reinventi, zertobli, vici artulobit, este alian ce am să-ți da, tan sensitivuri. N-am duat sensitivuri, n-am duat amitom gama mahule de gama ucavit când se cutrebuie acest proiect, da, dar sunt nebulior, ca gzeldeba. Auzile, da, am niște lucruri. Am gândit că am cuveni la gata ertina bigi, am imartule bitunda gada utka. Absolut, da, da, și guizlia. Absolut, da, gata, cu bitunda, da, amitom partov de bare scoli, a set storgire bule bebzerom, ar istapu z nebule, ar aci ule brive gunti, da, niște lucruri, si ahlebit, ne bismi retapse, și ucerebeli șromit, da, ma ce izleba, it, cosme gundi, se vreau să-i stăm pe zalien mahare, șrom, teli gundi, teli colga organizat. Organizației scoși opii arăciuvele brive gundi, zălien nici nu oan, sacmi sacatept, cu atmistuis, canuitare bistuis, dar ați-mi tavaria sul siahleze, hart orientire boli. S-a dix nebat cu unii piliale biteroți. Cu unii piliale batumi sucue, sacetem prizbolotan, ca ix nebat, irvel octombr sucue, riac aris dreguax batum și cu unii misamartia, parnavaz mepiscucea ziari, cu unii opis, cu unii ahali, cu atât locația, dar velam survel și uzliaro, irvel octombr, tormețaze, movide, sta taestro, sa orientație o șehodreps. Rom gairku jos upro romeli mimartuleba intereseps, ukve midis registratsiebi da 7-8 oktobridan ukve Batumshi stavlas davicqebt, Batumis mere ukve igegmeba Kutaisis filialis gaxsna, amasats davaanonsebt da male vechtebit rom mteli sakartvelo
დავფაროთ. Ასევე გადასახადიდან გამომდინარე, ჩვენ გვინდოდა რომ ეს ყველასთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სოციალურად დაუცველებიც გვყავს, ძალიან ბევრი ბავშვი უფასოდაც სწავლობს რესკულში, თუმცა განვადებაც დავამატეთ, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველასთვის იყოს ეს ხელმისაწვდომი. Ძალიან კარგი და მოქნილია, ნამდვილად. კი. ეს აუცილებელი იყო. როდის დაამატეთ? ქუთაისში ეს ყველგან იქნება. განვადება როდის დაამატეთ? ჩაშვებულია უკვე, თბილისში უკვე მოქმედებს, ბათუმზე რო გაიხსნება უკვე იქნება და ბათუმში როგორია ინტერესი? საინტერესო და მოლოდინი პირველი ინტერესი არის, მხოლოდ ბათუმში კი არა, მართლა საქართველოს ყველა ქალაქიდან და ყველა რეგიონიდან წერენ, მაგრამ აი მიმართულების არჩევაზე უფრო ალბათ აი საორიენტაციო შეხვედრების დასწრების მერე გადაწყვეტენ, ვის რა უფრო აინტერესებს. თუმცა რა თქმა უნდა, თბილისშიც და ბათუმშიც ყველაზე მოთხოვნადი ჩვენთან არის ვებ-პროგრამირება. თუმცა გვაქვს ვებ-პროგრამირება, გრაფიკული დიზაინი, თამაშების შექმნა, UI/UX დიზაინი და ის ბონუს შეხვედრები, რაც ჩამოვთვალე, რაც წეღან ვახსენე, ის ყველა მოდულში შედის. ანუ ამ ყველაფერს ყველას ვასწავლით, იმიტომ რომ ჩვენ გონია, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი, ემოციური ინტელექტი, ბიზნესის დაწყება და ინვესტორთან ურთიერთობა ყველა პროფესიის ადამიანმა უნდა იცოდეს. აბსოლუტურად გეთანხმები, სალამ. ერთი სიამოვნება ნება თქვენი ყურება და იმ საქმეების შეთავსება, რომელსაც ჩვენ დაუთმეთ დრო წინ შეხვედრის დროს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, საინტერესო რომ როგორ ვითავსებთ ამ უნარებს, როგორ ვახერხებთ ყველგან ვიყოთ თანაბრად წარმატებულები, ჩვენ ამაზეც ვისაუბრეთ და ძალიან მინდა რომ ეს ხშირად გავიმეოროთ, ეს სამოტივაციო ხაზი. აი ახლა გიყურებთ და ამდენი საქმის მობილიზება ერთად პლუს ამის გადმოცემა და აღქმაც საჭიროებს დაფიქრებას და თუმცა სამუშაო პროცესი საჭიროებს მობილიზებას და მენეჯმენტს. Როგორია ის საომავლო გეგმები, დღევანდელი აქტივობა, რომელზეც საომეს კონცენტრირება განსაკუთრებით გამახვილებული? ხო, საომავლო გეგმები, როგორც გითხარით, არის ის, რომ მთელი საქართველო დავფაროთ, იმიტომ რომ გულწრფელად მინდა, რომ ყველას მივცეთ შესაძლებლობა, რომ ისწავლოს რესკულში, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც არის ეს ბიზნესი და ჩვენ მთელ საქართველოს უფასოდ ვერ ვასწავლით, ამიტომ ძალიან აქტიურად მინდა, რომ ვითანამშრომლო. კარგი მინიშნება იყო. დიახ, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ვისაც უნდა მაგალითად, რომ თუნდაც მსგავსი ტიპის სოციალური პროექტები დააფინანსო, რომ ბევრ ადამიანს შევუქმნათ ნათელი მომავალი, იმიტომ რომ დღეს ტექნოლოგიებში რომ არის ფულიც, წარმატებაც და მომავალიც, ალბათ ამაზე არავინ უკვე აღარ დაობს. Da, ჩვენი, ესე ვთქვათ, თავარი მიზანი არის დასკეილება და მეორე ამბავი რესკულის გარდა, როგორც იცით, ევროპული დემოკრატიის ახალგაზრდული ქსელის ვიცე-პრეზიდენტი ვარ, აი გამთენისას მივფრინავ ამერიკაში ერთი კვირით, 4 დღეში მაქვს 25 შეხვედრა ჩვენ დონორებთან, ჩემი ორგანიზაციის რაღაცა სტრუქტურულ ცვლილებებთან დაკავშირებით, ასევე ჩვენი ორგანიზაციის საქართველოს წარმომადგენლობა უკვე ოფიციალურად რეგისტრირდება არასამთავრობო ორგანიზაციად და ეს ფანჯარას გაგვიხსნის, რომ კიდე ბევრი ძალიან კარგი პროექტი გავაკეთოთ და მოკლედ ფრონტზე ვარ გაჭრილი, ეს საერთაშორისო მიმართულება და განათლების სფერო. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საერთაშორისო ურთიერთობებს საუბრობთ, საქართველოსთვის სარგებელზე ვილაპარაკოთ, ამ თანამშრომლობაზე ვილაპარაკოთ, რომელსაც თქვენ თავდაუზოგავი შრომით პრინციპში აქტიურად აბამთ თავს და ძალიან ბევრი პროექტიც უკვე გვაქვს თანამშრომლობით სამაგალითოდ. არის თუ არა განსაკუთრებული ბენეფიტი სამსახურების შეთავსების დროს? Ყველაზე თანაბრად ზრუნვა სწორედ ამ ურთიერთობების, ამ კომუნიკაციების გამოყენების ფონზე, იმიტომ რომ ყოველთვის ვამბობ, რომ კომუნიკაციებს დღეს 21 საუკუნეში განსაკუთრებული ეშხი აქვს ეფექტით, რომელიც ყველა საქმეში გვადგება. განსაკუთრებით, როდესაც ვსაუბრობ სხვადასხვა კულტურის მატარებელ ადამიანზე, სხვადასხვა ქვეყანაში და წარმატებულ თანამშრომლობაზე, რომელსაც თან დააქვს წარმატებული სხვადასხვა ორგანიზაცია თუ გამოცდილება კლავ ისეთ საქმესთან მიმართებაში, რომელიც შეგვიძლია რომ საქართველოს რეალობას მოვარგოთ. რამდენად ბენეფიტურია თქვენი სამსახურების შეთავსება თითოეული მათგანისთვის? იყენებთ თუ არა სწორედ ამ კონტაქტებს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ერთ სამსახურს ეხებოდეს ის საქმისთვისაც, ახლა ამერიკაში მიბრძანდებით, თუმცა რესკულის წარმატებისთვის გამოიყენოთ ნებისმიერი კომუნიკაცია? კი, კი, აი ძალიან პირდაპირ კორელაციაშია ჩემი ორივე სამსახურიც და დაჟე დედობაც ერთმანეთთან. აი მაგალითად რესკულის მოდელებს, რომ რაღაცა მოდელს კი არა, პროგრამას რო ვქმნი, ახლა სამი შვილი მყავს, ყველა ასაკის და აი ჩემ შვილებს რა ჭირდებათ, რა აკლიათ, რას ვასწავლიდი, აი აქედან გამოვდივარ და რაღაც ეს დედობა ძალიან მეხმარება აი ამ ბავშვებზე ზრუნვაში, მათ საჭიროებებზე. ეს ერთ-ერთი მთავარი უნარია რესკულში. ძალიან, ძალიან, აი და რაღაცა ეს ბავშვები მიყვარს ზოგადად და მინდა რომ აი ბავშვებიდანვე დავიწყო მათში ინვესტიციის ჩადება. მართლა გულწრფელად მჯერა რომ 17-18 წლის ასაკში ეს არ უნდა მოხდეს. ეს უნდა დაიწყოს 9 წლის ასაკში. აი წინა გადაცემაშიც ვახსენე რომ ჩემი შვილი 9 წლის არის და კოდს წერს.
Da, akedan ro chauqrit saputzvol 9 tsilis asakshi ro 20 tsers, me ro shesazlebloba mkonoda albat 20 tsilis asakshi ar vitsi satsava da, amitom ai mnishnolovania ro ai rat sheileba adreuli asakidan. Es motkhonadi profesiebit chevasstavlot da tanis unarchvebits gamoumushavot, razet tsegan visaubre, rats mnishnolovania da rasats globaluri bazari moitkhos, amitom ro ganatlebis sistema suvitardeba, sutsin midis da tu ara utsqve fexi, sadgats mogledjili khar da ganvitareb ganvitarebat kveqanashi khar da tsin ver midi khar. Ecară ce e băsșe tău să băs? Ki mecem saertașori să contacte. Salian actiurat vigene pe resculit reinventis partni europistu. Se cam angalitat max airextan și cu drairex. Iar este erterti colaze. Schuili saertașori să organizația. Romeli zustat ganat le băsșe deps pulta. Și să bami să duela. Ragata saertașori să și cu draze. Mivline băsșe. Rota speakeri var tu ubralo. Ragata paneluri discuții. Aze var mecoval tu stilo bro. Pirvel rixi ce mi cu care ne interese bidavi tu ada. Sakartolos lobism suțe evrointe. Vuce vin eurointegrația zeda uproragata patriotul motive biare colme ce mi pirul la dimineața. Dar gurii ac mai cum? Meore contacti rat cuma unda contacte bim momax mehuela am se vtcuat honizi bidan sa dat monatileu mer vicepresidentis mandat. Și amitom pirda pir cavșirșia cu ala perie. Salome vicepresidentul Bazalian Cargies mandat izalian sa pasofism geblodam nișnolovanist amitom dau suiesc it hoa sa erte și urso urtir tobe biscut hite și amdec sa cartoloze murge bisim tomam. Avela mi mertuleba zuermo arge sa cartoloze. Gansa cu trebuli scorbule Tunda Ševarčio Teseca. Eu sunt Mertis Aukulis, un arabi Aksanet. Zalim Nishnolovania, am Helagamus Tilebi sponsor, Storot Esmi Mertuleba Vikitho, Rakčir debat, Res profesiulic armat, Ebis Tuskansa Kutrebit. Kanatleba Vitar debat, Schadija Magram Kanatlebis, Garda, Is Shinagani, un arčuobi, Agamus Amušovabelis, Storot Romelic Komunikacije, Bzet Gas, Ram Tavari, un arabi, un dahkobes, Res armat, Ebis Tuskansa. Ibaton, ai Irvelik, Velazem Nishnolovani, un arabi, Romlis Nishnolovac, Meupro, Iset Asakšika, Gavac Nobiere, Mere, Upro, Isari Komunikacije. Sunari, dai Pavle Ambovskom, Gelad, zaci unii dan puți nebeli, da, șirad imeure, psa mea asta, vetan, pe biscola și rogueu nebian, rogueu de mergse, ar da el aparacod, ari contactul, da, ciuma de gavi, da, ciuma de gavi, comunicații sunari, ari, armate, bis, irveli, sa ți-am spus, comunicații sunari, bita, gambe daoba, ari, zaliam nișolovani, arunda șeșindet, ai, elena, iri, ghijuri, ideea, rați arunda, tagebados, tu amis gjera bolomde unda miiqvano da chveni reskulis mantra ra aris shen shegizlia imi da reeducate-is ukve didi asakobrivi kategoriis aris shen shegizlia 15 plus e imitoro 15 plus e da ekha 50 tsilis asakshi ukve ts ari da chven asakshi rotsa chven viqebt investirebas bavshobis ts ar aris sajiro shen shegizlia da qvelaperi sheuzliat 9 tsilis bavshobs vaqebinebt startapebs Ase rom. Prevandeli, moțemuloba, ela prișe să zleblobă, să zleblobă, am de niște zleblobă, arăsode s-ar copila, am de niște hla. Im de net sa motivație, a covalt, tu scoi intensa ubari, rom, ahlat sa uțlebă, tu dovei kit, ho salome, es c, rodis mușorda, salome sa kmien s-ho rebas, rodis kadet la rom, tinu da eu, umtri, ce n-a bice bite, rodis șeik, ce n-i scomporti, rom, am ați mingi, oana trevandel, ți-ar mate, am de da mira, ahara, grzelep, schadi, e kidet, ți-ar mate, bebi, stea crot. Să ce-mi scorebă, sau pe cerchi de Paris, asta și moșor, da, rodesați ce-mi pierde instinct, era mai ca ei la prisken, mi bitzga, i horo, mi vervit andi, usamar tlobas, pau și obidan a irabat, cucea și rogam iar, da, mena, absolut, aduc cu adamia nebici, hubobel, mi-e tot, ce aver te bodi, ca vaș olebi, da. Ai am usamar tlobis, aut anulobam, momța bitzgiro, ragacebi, ca momes corebina, mi vervit andro, samus de ciudme, iată, si pau și șimșilob, sakartueloși, mi-e mintaro, oela pau sconde, sahli, sakoebi, da, oela pau sconde, sașuale baro, hirseuli, ca natleba miros, da, am telt schovrebas miuț, hunei mistuis rom, გაჭირვებული და მშიერი ბავშვები ჩვენ ქვეყანაში არა, მარა მარტო ჩვენ ქვეყანაში ზოგადად აღარ იყვნენ, ეს პირველი ჩემი მიზანი რაც არის და მეორე ხო აი უსამართლობას ნუ ხა პოლიტიკურ კონტექსტში აღარ გადავალ და მინდა რომ ჩვენი ქვეყანა უფრო წინ იყოს. მინდა რომ ჩვენი ქვეყანა ევროკავშირში იყოს, იმიტომ რომ ევროკავშირი არის უკეთესი განათლება, უკეთესი ეკონომიკა, ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებების მომტანია კანდიდატის სტატუსი ჩვენთვის და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ევროპელ ლიდერებამდე მივიტანო ხმა და მიმაქვს ხოლმე საბედნიეროთ იმიტომ რომ მაქვს საშუალება რომ რაღაცა გადაწყვეტილების მიმღებებს შევხვდე რომ ქართველი ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ევროპაში ყოფნას იმიტომ რომ საქართველო ორგანულად არის ევროპული ოჯახის წევრი. აბსოლუტურად გეთანხმებით. სწორედ ამ გზავნილზე უნდა დავასრულოთ დღევანდელი ნარატივი. არ დავამატებ არაფერს. ძალიან დიდი მადლობა ამ გზავნილისთვის, რესკულისთვის, იმ
გამოცდილებისთვის, იმ ახალგაზრდების აღზრდისთვის, რომელიც ქვეყანას გამოადგება და საერთაშორისო მასშტაბით ძალიან ბევრ საინტერესო ინვესტიციასაც მოიზიდავს, რაც ადამიანურ რესურსაც გულისხმობს და საქმის რესურსაც. Ძალიან დიდი მადლობა იმ გზავნილებისთვის და იმ მტკიცე ენერგიისთვის, რომლითაც კვლავ მოხვედ და გაერთიანდი ქალების ნარატივში და გელოდები საომალო წარმატებებით. Დარწმუნებული ვარ, ხშირად გაგვანები ურევს სალომე ბგელაძე იმ სიახლეებით, რომელიც ჩვენს გვაყარებს და გვეამაღება. Რესკულის აღმასრულებელი დირექტორი ერთ-ერთი რეგალიით სალომე ბგელაძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. Ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი მზადვარ ჩაბათიკურის განტვირთვისთვის ცხადია და ხვდებით ერთმანეთს. Რა თქმა უნდა, ორშაბათს კვლავ BMGTV-ს პირდაპირ ეთერში ზუსტად 11:20-ზე. Ბედნიერ და საინტერესო შაბათ კვირას გისურვებთ დროებით.